ამდენ პროტესტზე ბრალდებულმა ანომერობიშვილმა გამოთქვა კიდევ ერთი პროტესტი მის მასზე და მის ოჯახზე ზეწოლის გამო, მის მეუღლე დაბარებულია დღეს დაკითხვაზე, მესამეთ უკვე ერთი დღეა საქმეზე. რაც რა თქმა უნდა გვაძლევს ეჭვის საფუძველს და დიდი ეჭვის საფუძველს, რომ ეს მართლაც ზეწოლა არის და არანაირი გამოძიებასთან ამას არანაირი კავშირი არ აქვს და სურვილთან რომ გამოძიებული იქნას რომელიმე საქმე, ისევე როგორც ანომერობიშვილის საქმე, მისი გატაცების საქმე თუ ნებისმიერი საქმე, რომელიც განიხილება დღეს. ეს იყო მიზეზი იმისაც, რომ ჩვენს პროტესტს ნიშნავთ ადამიანები, რომელიც შეესწრებოდით ამ სხდომას, დავტოვეთ დარბაზი და გამოვიდეთ. მოგეხსენებათ, რომ ანუმერებში პროცესი ძალიან პოლიტიზირებულია და ეს არის პოლიტიკური დევნის შედეგი. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს იმის გარდა, რომ გენერალური მდივნის პროცესი, რომელიც მიმართულია პოლიტიკური ძალის განადგურების წინააღმდეგ, ხელისუფლება არტოებს შანსი იმისა, რომ ამენაირად გატეხოს ეს პროცესი და დღესდღეობით უკვე ოჯახის წევრების წინააღმდეგ იწყება დევნა და ზეწოლის განხორციელება. მოგეხსენებათ, ანუმერებში მეუღლე დაბარებული დღეს პროკურატურაში და ამ გზით უნდათ მიაღწიონ იმ გარკვეულ შედეგს და მოსახლეობას შეუქმნან რაღაც გარკვეული უძლები დანაშაულისა, რომელიც ფაქტიურად არ არსებობს. თავისუფალი ზონის წევრები დღეს ვესწრებით ანუმერებიშვილის სასამართლო პროცესს. სასამართლოზე კიდევ ერთხელ ნათლად გამოვწერთ, ეს პროცესი არის პოლიტიზირებული. ანუმერებიშვილის მიერ ხორციელდება დღეს ზეწოლა არამარტო პიადანმასზე, არამედ მის ოჯახის წევრებზე უკვე ზეწოლა გადასული. უცხადეთ ამ ადამიანის სოლიდარობას და ჩვენ სტომათა დარბაზი დავტოვოთ.